მოგესალმებით დღეს აუცხოთ დღეს დაიწყება სამდღიანი გასვლითი სესია დიალოგი ჩვენსა და ხელისუფლებას შორის და ეს დიალოგი შეეხება საარჩევნო კოდექსს და საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებულ ყველა საკითხს და ყველა საკანონმდებლო ინიციატივას ჩვენი ამოცანა არის მივიღოთ თავისუფალი გარემო პოლიტიკური გარემო, თანაბარი, კონკურენტული, წინასაარჩევნო გარემო. რაღაც უნდა უზრუნველყოს კონკურენცია ქვეყანაში და უნდა უზრუნველყოს შესაბამისად ქვეყნის დემოკრატიული გზით განვითარება. ერთი მხრივ, მაგრამ ასევე უნდა უზრუნველყოს ეკონომიკური და სოციალური გზით განვითარება და სოციალური სამართლიანობის დამკვიდრება. ამიტომ ჩვენ ამას დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ დღეს პირველივე შეხვედრაზე, როცა დღეს უკვე შინაარსობრივ საკითხებზე გადავალთ. ხელისუფლებას დაეტყობა რა გზა აქვს მას ხელისუფლებაში დარჩენისთვის არჩეული დემოკრატიული და სამართლიანი გზა თუ ხელისუფლება გეგმავს ისევ სააკაშვილიზაციას ამ ხელისუფლების თუ გინებათ მიშიზაცია დავარქვათ რაც ნიშნავს ავტორიტარულ მართველობას არათანაბარი გარემოს შენარჩუნებას და ასე შემდეგ მაგალითისთვის მე შემიძლია გითხრათ რომ დღეს სააკაშვილის რეპრესიული საკანონმდებლო ბაზა გვაქვს ჩვენ, რომლის მიხედვითაც საარჩევნო ადმინისტრაციაში 13 წევრიდან 12 არის ქართული ოცნების და 1 არის ნაციონალური მოძრაობის. თუ ამას 3700 უბანზე გადავამრავლებთ, საარჩევნო უბანზე გადავამრავლებთ, 53000 კაცი, დღეს ეს ყველაფერი ასე დარჩეს, 53000 ქართული ოცნების აქტივისტი ბიუჯეტიდან დაფინანსებული იმუშაობს ქართულ ოცნებაზე 3700 ნაციონალურ მოძრაობაზე და ქართულ დასზე და იმ შესაძლო ახალ პოლიტიკურ ცენზე რომელიც შექმნასაც ჩვენ ვცდილობთ არცერთი თეთრი არ დაიხარჯება ეს დამეთანხმებით ალბათ აბსოლუტურად არათანაბარ გარემოს ქმნის რა ამას ემატება კიდევ სხვა მაგალითად უფასო საარჩევნო გოლების ანუ უფასო დროის გამოყოფის ლიმიტი საარჩევნო სარეკლამო დროისათვის და კიდე სხვა ისეთ საკითხები რომელიც ჩვენ გვჭირდება იმისთვის რომ ვიყოთ უფრო კონკურენტულები და გაუწიოთ კონკურენცია არსებულ ხელისუფლებას. მხარე არის ქართული ოცნების მხრიდან საკმაოდ წარმომადგენლობითია მინდა გითხრათ სპიკერატია წარმოდგენილი ყველა ფრაქციის და ყველა პარტიის ლიდერი. ხო, სხვათაშორის მინდა გითხრათ რომ პირველი კონსტრუქციული ნაბიჯები რამაც სასიამოვნოდ გავაკვირა პირადად მე გადადგა პარლამენტის თავმჯდომარემ ჩვენ რამდენიმე შეხვედრა გვქონდა მასთან საკმაოდ პროდუქტიული აღმოჩნდა პირველ რიგში ჩვენ შევთანხმდით ფორმატზე მათ უნდოდათ რომ ეს ფორმატი ყოფილიყო ინტერფრაქციული ანუ სადაც ფრაქციები მონაწილეობენ და ჩვენ ფრაქციები რადგან არყავს ეს ჩვენს პოზიციებს ასუსტებდა ჩვენ მინდოდა ყოფილიყო ინტერპარტიული შევთანხმდით რომ იყოს ნაზავი არის არის ინტერფრაქციული, ანუ ფრაქციებიც არის, მაგრამ არის ინტერპარტიული, არის ორთავე პოზიციის ნაზავი. მივიღეთ სახელი, რა თქმა უნდა, ქვია ინტერფრაქციული, იმიტომ რომ თვითონ ითხოვა, რომ მოდი პარლამენტს გარეთ არ გავიტანოთ პროცესი, ამას არგუმენტი ჰქონდა და ამიტომ ჩვენ ამ სახელწოდებას ჩვენთვის არსებითი კუდაბზიკური მნიშვნელობა არ ჰქონდა. და დავიწყეთ, ამით დავიწყეთ ახლა დიალოგი, დღეს დაიწყება ეს დიალოგი. სხვათაშორის მინდა გითხრა და აქვე მადლობა გადავიხადო. ეს დიალოგი და სემინარები ხდება საერთაშორისო ორგანიზაციების IFS-ის და USAID-ის მხარდაჭერით და დაფინანსებით და საბიუჯეტო სახსრები აქ არცერთი თეთრი არ დაიხარჯება. კი ბატონო, ჩვენ პრაქტიკულად სანამ ამ ესე იგი ხმაურს დავიწყედით საინფორმაციო ველში ჩვენ რამდენიმე პარტიამ გამოიჩინეთ ინიციატივა, რა თქმა უნდა კულუარული. შევკრიბეთ პრაქტიკულად ყველა პარტია, რომელსაც მაჯა ესინჯება, ან შევიკრიბეთ ყველა პარტია და გავიარეთ ყველა საკითხი. შემდგომში ჩვენ უკვე გვაქვს მზა დოკუმენტი რეფორმების, რომელიც უნდა გატარდეს იმისას, რომ გარემო გახდეს იდეალურთან მიახლოებული, თანაბარი და კონკურენტული. სხვადასხვა პარტიებს სხვადასხვა თავის შეხედულებები ჰქონდა წარმოგიდგენი მე მაგალითად შემელია ქართული დასის ერთ-ერთი ინიციატივა წარმოგიდგინოთ რომელიც შევიდა ერთობლივ ინიციატივაში ეს არის საარჩევნო ადმინისტრაციის რეფორმა ამ რეფორმის მიხედვით ჩვენ საერთოდ უარს ვამბობთ საარჩევნო კომისიებში
partiu componentze. Da, amit vatanabreb chvens dgomareoba saarchino komisiebshi. Ame ze vitkviro 13 da 12 tsevri komisiis tsevri dges qavs kartul otsnobas. Tu kartul otsnobas pirovi da tvat ar moetsoneba archenobis shedegebi, mat sheuliat, sheuzliat tu amaze tsavler politikul procesi chixshi sheiqon ugo kheli ar moatsno shemajamebo logs da chvens mier mogebuli archenobi ar ikneba formalizebuli ami daigoa konstitutsia, magra meores khvi mat kanonit amis tupleba aqt dghemandeli kanondeblobis. Ce am avut ro? Îmi s-a tăiat ro. Es upirate sobele, privilegii, strule daunsa curebeli. E tisprui. Arcondis romeli me partia, s-am știut coș, cartul oțnebas, dar naționalul mozrobas, dar mi-a ros ro. Politicul zalebze, mat moeți o nebătoare, arce ne bișe de gebi, aricos damuc idebuli, am șe de gebi, șe geameva, s-a arce no comisii sevrebi, au șemat genoba romelis, ageamevs, arce ne bșda, opsat genzda, pascuz gebeliari, mi s-a martlebrim hareze, Arunda i-a fost partidul, s-a urmat genobit, deci sunt aici profesionaluri, centraluri sau coda sarceno, sau obru sarceno administrație. Centri de dați că bulli sarceno, ubleba, bit dați cu rebule. Es me pirada, ce mi pirada i-a zis la tu psamas, pe rizier, și aici leba, mi-a dat, ta complecteva, ta constituție s-a samatlus, uzenea s-a samatlus, justiții s-a ministrus, și era sacrete s-a ministrus, ce și-a gizile s-a hrănțit pe instituț, romelime s-a svandut. Atunci când vine și se zloga, au fost contraargumente, nu-i ca să fie spus, mi-e danișnul lui Halchia, ho? Dar e super neutral, ura, vidă, tu ești cartul lui Ocnevis, activisti. Da, mi-e tak pe vitara, dar mi-e ura, scut, dia, heli supleba. Ce nu, da, David Scott, i se tic, hobreba, heli supleba, romeli rața, instituti, i ho, indienat neutral, ura, magali, da, sa sa martlo, an sa constituția, an procuratura, an justiții sa ministru, an și naga sa cuvânt sa ministru, a spus Gebeloba, i ho, arcenovi, chatarebas. Amas plus, Sarcina comisiei component plus unde daematus, ce ni reformit. Partia ta, ca am adgenobis componenti, s-a dat tito partia schia, sarcina subiect. E coleba tito ca am adgenobis. Aia că era dat coleba, bagalda, ehla, arcenobși, conservatorebi, pirovitat, tvambov, șiat vaccine, bagam, zuiadis, ce sme gobarts, arițineba, ari rebe monaciloba, sara, narmaniaze, dres imușeleps, epsi partiului. Epsi partii s-au urmat genele. Dar sinam tu ești partii bine arice pe mâna ților, scol de erti candidati. Am văzut ce m-am urmat, partii s-au urmat genele, s-au urmat genele. Arme s-au arce un subiect. Am văzut tu că coaliții s-au urmat genele, epsi partii, dar romeli ga, romeli me gava, da, taiți că sunt mâna ților, vas arce un epsi. Asta ce tu ești mas recoleba. Mă rog, tu arce un epsi, mâna ților, vas arice. Am boicotis regim și ea, am raime coaliția și ea, da, am văzut et coaliția epsi s-a urmat genele ca uzea plus chide epsi rogos parlamentis danișnului sa parlamentul umbrăresobis danișnului sulea dar adecuatului da usamartul albat da metac pe vite da trez saramus epsadze dacul șuilis nachevoze și adică privele și ecude kachit și ari etet tiah ascultis se siagos Arlameti arit clienat armut gaim. Tauruba mi arbit, tu și ce n-ar mogit hoia, ma da tu și sin matsurul e, dat pe unul ce mi le salme vid, da, este un, e sufruari parlamentis da partii ebis tematica. Ce nis e tah pe visakit hime, pico pro, cinita sakit hebze, tu și un șef tu actuebi, ce nu gekremba, ukete si sarce no garemo, da ukete si schoreba și sa bamisat, imitore ekremba concurenții. Ყველა არის საპარლამენტო პარტია, აქ რაღაცნაირად რო გაეკეთებიათ ჩარჩო, რამელი პარტიები და რაც ქაღალზე დაწერილი პარტიები რო არ ასე იგი შემოფარგულიყავით, ასეთი კრიტერიუმი აიღო და რაღაც ყველაზე საუკეთესო რაღაც 7 მაჩვენებელი ვინაც არჩევნა ის საარჩევნო სუბიექტები ბლოკის იქნება თუ პარტიების, ესენი იღებენ მონაწილეობას. დაახლოებით 10 პარტია ვიყავით ჩვენ რო სამ ინიციატივით გამოვიდით და ემატა ახლა Amas Salome Zurabishvili, ce să mă amestec, 13 partii au arciuenda, Kitu Hridan, Aris, fracție bida, EPSI partia, coaliție și mai degrabă partie. Parlamentul este tauș domare, ce mi-i informații, agar, agar da este. Colțim tu și tu da este, bat sudi agar, magram, obiectul obișnuit, sunt tot acolo, misiga se că te vei lupta și mă uke gaget. Ceau care am să apuzueli, Dainișina, Zviadzi Ziguri, Knebač, Gupis, Hemzgan, vicepremier,
და ყველა პარტიის ლიდერი იქნება, ანუ პარტიემა მოთამაშე სუბიექტებმა, მონაწილე ამ ბრძოლის მონაწილე სუბიექტებმა უნდა შეთანხმდეთ ამ ბრძოლის წესებს. Ეხლა აქ ასეთი მდგომარეობა უნდა ვთქვა. Აქამდე არგუმენტი ნაციონალურ მოძრაობასაც და ქართულ ოცნებასაც საარჩევნო ადმინისტრაციაში მათი წარმომადგენლობა რომ ბევრია. Ქონდათ ასეთი რომ ჩვენ ხო გავუმარჯვეთ წინა არჩევნებში და ამიტომ ჩვენ უფრო მეტი უნდა გვყავდეს. Ეხლა ეს რას გავს იცი ერთმა ფეხბურთის გუნდმა რომ მოიგოს მაგალითად ბარსელონამ რომ გაემარჯოს რეალ მადრიდზე. Და მე რო თქოს რომ მე რადგან ერთხელ მოვიგე, ამიტომ საჯის გვერდითიც და ცენტრალურ საჯი ჩემი უნდა იყოს და მუდმივად ითხოვდეს იმას რომ თვითონ დანიშნოს საჯები. Ეს ხო ცოტა არ იყოს მე ასე იგი არაკორექტულად არ მე ცოტა სულელური მოთხოვნა იქნება თუ კი რეალ მადრიდი ამას მოითხოვს ამ ბარსელონა ხო? რადგან ერთი თამაში მოიგო ამიტომ ყოველთვის რომ ეს უპირატესობა ქონდეს ხო? ჩვენი ამოცანა რა არის? დღეს აი ცუდი კანონის გამო პარტიების ერთმა ნაწილმა მიიღო ეს უპირატესობა, ასევე არიან ადამიანები, რომელიც წასულში იყვნენ თანამდებობის პირები და ეს თანამდებობა ბოროტად გამოიყენეს. იკურდეს ფული ბიუჯეტიდან, ხალხის ხარჯზე ფული შეოს და ეხლა აქვთ უპირატესობა ამით ჩვენზე მოპოვებული. აი ამ რეფორმით ჩვენ გვინდა რომ მათმე ნაკურდალი გზით მოპოვებული ფულადი უპირატესობა და რეპრესიული კანონმდებლობით მოპოვებული პრივილეგიები გავანეიტრალოთ აი საკანონმდებლო ბაზიდან ვიყოთ თანამედროვე წარმოდგენილი და გამარჯვება არჩევნებში იყოს ჭკუაზე და ნამუსზე ანუ იმიჯზე წარმოდგენილი და არა იმასვე ხო 12 კაცი ვემუშავებს ქართულ ოცნებაზე კი საზოგადოება ვიცის რომ ოცნება მოატყუა და პრაქტიკულად არცერთი დანაპირები არ შეასრულა და როგორც იქცევიან თუნდაც აგე პროკურატურაში რა ხდება და ნებისმიერ ფრონტზე როგორც იქცევიან ჩვენ ხო ყველა ვხედავთ სურროგაციის გზით ბავშვების დაბადება არის 21 საუკუნის სირცხვილი. ბავშვების სირცხვილი კი არ არის, რომლებიც დაიბადნენ. ის ბავშვები ღმერთმა ყველა დალოცოს და ყველა ჩვენი ზოგი შვილები და ჩვენი მეგობართა შვილები არიან, მაგრამ ბავშვით ვაჭრობა და პროფესიად გაიხადოთ ქალმა ის, რომ ფული აიღოს და სხვისთვის ბავშვები აჩინოს, ეს არის სამარცხინო საქციელი. ძალიან ხშირად სურროგაციის გზით დაბადებული ბავშვები ხდებიან ორგანოებით ვაჭრობის სუბიექტები, ხშირად მათ იყენებენ იმისთვის, რომ ჰომოსექსუალთა წყვილებს მიაშვილონ. საქართველოში ძალიან აქტიურად მუშაობს ესეთ საერთაშორისო დანაშაულებრივი ჯგუფი. მე ვიცი, რომ მათ თავისი ფილიალები აქვთ ასევე ინდონეზიაში, მალაიზიაში, ინდოეთშიც აქვთ სხვათა შორის და ძირითადად ამ გზით გაჩენილ ბავშვებს სწორედ ჰომოსექსუალთა წყვილებს აძლევენ. ეს ბავშვები მერე ჰომოსექსუალური ზემოქმედების თუ როგორც ქვია ამას მსხვერპლი ხდებიან ძალიან ხშირად, ამიტომ ეს არის სირცხვილი. და ბავშვებს ეპისტოლეში პატრიარქი არ შეხებია და მე ამიტომ მთლიანად ხარს უჭერ ეპისტოლეში ნათქვამ გამოთქმულ მოსაზრებას. ეხლა ერთი შეკითხვა მინდა დავსვა. გაუპატიურების გზით ზოგჯერ ჩნდება ბავშვები, არა? ის ბავშვა ხო არაფერი არ დააშავა რომ გაჩნდა, მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვიზახოთ, რომ გაუპატიურება სავსებით ლეგიტიმური საქციელია, რადგან ამ გზით ხანდახან ბავშვები იბადებიან. და ასე რომ ჩვენ რომ გაუპატიურებას ვგმობთ, ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ გაუპატიურების გზით გაჩენილ ბავშვებს გმობთ, არა? ამიტომ ეს გამოგონილი იყო თითქოს პატრიარქი ეპისტოლეში ბავშვებს შეეხო და ბავშვები დაკნო. როგორ წარმოგიდგენია, თქვენ ხო იცნობთ პატრიარქს. შეიძლება პატრიარქი ბავშვს შეეხოს რაიმე გზით, ნებისმიერი გზით დაბადებულ ბავშვს, მაგრამ სურროგაცია, ბავშვებით ვაჭრობა და ის და სხვათა შორის ასევე მინდა მიმართოს შინაგან საქმეთა სამინისტროს. საქართველოში ხდება, ხშირად ხდება უკანონო ვაჭრობა ორგანოებით, ადამიანების ორგანოებით, მათ შორის ბავშვების ორგანოებით. და როცა ბავშვების ორგანოების ვაჭრობა ხდება, 80% სწორედ ამ გზით გაჩენილი ბავშვების
ბავშვების ორგანოებით ვაჭრობა ხდება და ეს ამას თუ სამსახურებმა და პროკურატურამ და შინაგან სამინისტრომ არ იმუშავეს, ჩვენ ასეთ პროვოკაციულ გამოხტომებს, ასეთი გამოხტომების დაფინანსებლებს ყოველთვის ვიპოვით. სხვათაშორის მინდა თქვა რეალურად რამ გააღიზიანა გუშინდელი იქ შეკრებილი ჰომოსექსუალები. Patriarhii თავის ეპისტოლეში შეეხო ასევე ჰომოსექსუალიზმს და ასევე მოსალოდნელ ზეწოლას ქართულ საზოგადოებაზე და ქართულ მთავრობაზე, რომ მიიღონ ისეთი საკანონმდებლო ბაზა, რომელიც დააკანონებს ეცქესიანთა ქორწინებას, ინცესტს, ჰომოსექსუალთა წყვილებისთვის ბავშვების მიშვილებას და ასე შემდეგ. ამის მაგვარი მოთხოვნები არსებობს იმ ხელშეკრულების პარაფირების დროს, რომელიც ახლა ჩვენმა სახელმწიფომ გააფორმა ევროკავშირთან. ამიტომ ხელისუფლებამ უნდა იმუშაოს შემოდგომამდე, ეს არის დედლაინი, სანამ ჩვენ რეალურად გავაფორმოთ პარაფირების შემდგომ ხელშეკრულებას და თავიდან უნდა აირიდოს ვალდებულებები, რომელიც ერთის მხრივ დაუცველს გახდის ჩვენს ეკონომიკურ საზღვრებს, ანუ გახდება შემოდინების საფუძველი თურქული უხარისხო პროდუქციის და პრაქტიკულად ყველა შანს მოუსწრებს ქართულ სოფლის მეურნეობას და ქართული მრეწველობის განვითარებას. მეორე მხრივ ჩვენ თავზე არ უნდა ავიღოთ ვალდებულება, რომ რაიმე ვადებში დავაკანონებთ ან ჰომოსექსუალთა ქორწინებას, ან მათთვის ბავშვების მიშვილებას, ან რაიმე სხვა უბედურებას, რასაც ხშირად ადგილი აქვს ასეთი ხელშეკრულების გაფორმების დროს. ეს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, ევროპაში ინტეგრაცია ავტომატურად ამის გაფორმებას არ ნიშნავს. ბევრი ევროპულ სახელმწიფოში ეს არ არის დაკანონებული და ჩვენ თავზე ასეთი ვალდებულები არ უნდა ავიღოთ. აი ამას შეეხო პატრიარქი და ამა გამოიწვია იქ ასეთი რადიკალური გაღიზიანება და სპეკულანტობდნენ ამით თითქოს პატრიარქი სუროგაციის გზით დაბადებულ ბავშვებს შეეხო. ეს ტყუილია და მიმართ ძალიან კარგი შედარება არის ის, რომელიც მე ახლა მოვიყვანე. გაუპატიურების გმობა, ჩვენ ალბათ ყველანი გმობთ ხო ამას ძალადობას, ქალზე და გაუპატიურებას, არა? და გაუპატიურების დაგმობა არ ნიშნავს იმას, რომ გაუპატიურების გზით ბავშვები, დაბადებული ბავშვები დაგმო და დაწყევლო, არა? მადლობა თქვენს. აი პროკურატურაში შოთაძე სულარად პროკურატურაში ხელისუფლების უნარობის, უხერხემლობის და უპრინციპობის მაჩვენებელი არის ის, რაც ხდება ამ ხელისუფლების მოსვლის შემდგომ პროკურატურაში, დაწყებული კბილაშვილი და დამთავრებული დღევანდელი დღით. ამიტომ ეს უპრინციპობა აუცილებლად დამთავრდება კონფლიქტით საზოგადოებასთან. რაც შეეხება 28 წლის ახალგაზრდა კაცის დანიშნულს პროკურორად, მე პირადად პიროვნული შეუთავსებლობა, რაიმე პიროვნული კონფლიქტი არ მაქვს არცერთ ახალგაზრდა კაცთან, მაგრამ მიმაჩნია, რომ დღეს საქართველოში არსებობს ისეთი გამოცდილი კადრები, რომელსაც გამოცდილება და ცოდნა აქვს მიღებული არამხოლოდ წიგნის საკითხით, არამედ ცხოვრებამაც ასწავლა და პრაქტიკამაც მისცა რაიმე გამოცდილება. ამიტომ თუ კარგად მოძებნის ხელისუფლება თავის კადრებს და შეარჩევს არამხოლოდ ძმაბიჭობის გზით და არამხოლოდ რაღაცა პირადი ან პარტიული ერთგულების გზით, არამედ პროფესიონალიზმის გზით, შესაძლებელი იქნება ისეთი კადრების შერჩევა, რომელიც დანიშნა არ გახდება აჟიოტაჟის საფუძველი. ვინმეორებ, შოთაძის პირადად საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, ახალგაზრდა კაცია და რა თქმა უნდა განხარდება, თუ კი წარმატებულად იმუშავებს, წარმატებული კარიერა ექნება, მაგრამ ეს იმას არ უნდა ნიშნავდეს, რომ ხელისუფლება მუდმივად ამ ნიშნით, პირადი ერთგულების ნიშნით შეარჩიოს კადრები. მაგალითად, ვით ძალიან ბევრი არ მეხლა ერთი რომ დავასახელო, არასამთავრობო სამოქალაქო სექტორში არის სამეცნიერო კადრები ისეთ, რომლებიც ძალიან გამოცდილები არიან. თქვენ ის რომ საზოგადოებაში კახა კახიშვილზე ძალიან აქტიურად საუბრობდნენ და კახა ჩემი მეგობარია, მაგრამ მეგობრობის გარდა კახა ძალიან გამოცდილი, განათლებული, ძალიან ადეკვატური და მაღალ პროფესიონალური კადრია. მე ახლა არ შეიძლება სულ ვფიქრობდეს ამაზე, მაგრამ არსებობს
აბაკელია თქვენ გასულთ, ძალიან გამოცდილი პროკურორი, ცოტა უფრო ესეთი ასაკოვანი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამო, ძალიან ბევრი ასეთ კადრები. მეგონი ხა ვინც გამახსენდა და ის თქვი, პოლიტიკური სპექტრიდანაც შეიძლება ამ შერჩიო ახლა, მაგრამ როცა შენ ცდილობ, რომ მაბიჭობის ნიშნით არჩიო, ახლა რაღაც შერჩევის კრიტერიუმი. მაბიჭობის ნიშნით, რაღაცა ნათესაობის, პირადი ერთგულების. ერთგულების ნიშნის შერჩეული, მე არ ვამბობ, რომ ამ ნიშნით არის მანდამან შოთაძე, მაგრამ ჩვენ ხომ ისე კადრებს ძირითადად ამ ნიშნით არჩევენ. შემამისად, მე ამას ყოველთვის მოყვება კონფლიქტის საზოგადოებასთან.